მოგესალმებით, მე ვარ ლუკას გეიმინგი და ესე იგი დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს, ეს უკვე მეორე ვიდეოა. ისე და ანუ რაღაც თამაშია Blocked Out, ესე იგი აქედან რომელიმე ფერი ვიქნები მე და აქედან რომელიმე ფერი იქნება თოკო და კიდევ მარტო არა ვარ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ხო და ესე იგი, ანუ რა ხდება? აგიხსნით ამ თამაშის წესებს. ესე იგი, ჯერ მაგალითად, ანუ უნდა გავექცეთ, ანუ კაროჩე ნახავთ რა, ესე იგი დავიწყოთ, მოდი. რომელი ავიღოთ, რანდომ ლეველი ჯობია, ხო? ერთ წამი. ერთ წამი. არა, რესუმე. გავუთიშოთ ხმა, გაჩერდი, აი წითელი არის თოკო, ლურჯი ვარ მე და ესე იგი, ვინც მოკვდება, მაგალითად მე რომ მოვკვდე და თოკო რო გადარჩეს, თოკო მოიგებს. ვაიმე, ნუ დამტოვე ბიჭო აქ. არ მოვკვდე. ვაიმე, არა. დაგერხა. შენი მოკვდი, მოვიგე. ანუ ერთმანეთი უნდა მოვკლათ როგორღაც რომ მოვიგოთ რა. ასე თამაშია დაიწყო, წავედით. ბიჭო, what the fuck? მე მოვიგე. ეხა თოკომ მოიგო წითელმა ფერმა. დავაი წავედით გვერდზე. Yes, ჯანდაბა. სე, what the fuck, რა მჭირს დღეს? კაი, გაჩერდი. მართლა? კი. დაგერხა. არაფერი არ მოხდა? ბიჭო, რა ქენი? წავედი. რა? Safe, bye bye bitch. მე არ უნდა ჩამოვარდნილიყო. მოკვდი. ეხა პირველი მინამაზებით. გადი! მადლობა. მიდი! ა! Yes! თოკო მოვკალით. თუ თვითონ მოკვდა 3-1-ია, აი აქ ზევითა წერია, აქ ანუ სამიანი ლურჯად წერია, ერთიანი წითლად. კაი, დავიწყეთ, ეს რა არის ე? აუ, ეს არ ვიცი. აუ, უნდა აყვეთ. გასაგებია. წავედი მე. აქეთ. არა, ბიჭო, რა ქენი ეს? მე მოვიგე ხა 3-2-ს ვაგებ. 3-2-ს აგებს თოკო. ეს შენ, ეგ შენ, ეხა მე წავედი, კარგად. ნახვამდის. მოკვდი. 4-2. ისევ მოვიგებ. What the fuck? თოკო ილაპარაკე რა, რა მოწყენილი ხარტო? კაი. ვაიმე, ბიჭო, რა არის ეს? ერთ წამი? არა, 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 არა. აა, პრინციპში ეს რა შუაშია. აა, შუაშია. იმიტომ რომ უნდა გავიარო ამაზე და ჯანდაბა დამტოვა. მოკვდი. 4-3, მაინც მოვიგებ. აა, მაუს ქვევით ჩავწერ. ჩავწერ. გავიქეცი. დაგეწევი. What the fuck? არ გირჩევდი. ბიჭო, რა იყო ეს? დაგეწევი. არა. 4-4. 4-4, ესე იგი არის. აუ, ეს რა ეს ყველაზე მაგარი ტურია, მე ძალიან მიყვარს. კარგი, მე ლურჯში ვარ. წავედი. მაგრამ შეიძლება აქ წავაგო. იმიტომ რომ ადრე მე ვიგებდი სულ. ხანდახან ეხა მეც ვიგებდი, კაცო. წავედი. გაგასარი? მართლა ეხა ნახე. ბიჭო, ჩამოგიტოვე. შენ მომიგებ რა. წააგე შენ. ლოლ, გაგაბრტყელე ძილს. კაი, წავედით ეხა ეს რა არის, არ ვიცი, აზზე არა ვარ, ეს რა ტურია. ამაში უფრო მე მოგიგებ და სულ ამაში მე ვიგებ ხოლმე, რო იცოდე. სად დაიმალე ბიჭო? ჩავედი! მოვიგე! 6-4, მაინც მე ვიგებ. ეს ტური. კარგი, დაიწყო, მოდი. შენ ვარჯიშობ ხოლმე. What the fuck? ისევ მე მოვიგე. თოკოს რაღაცა სჭირს დღეს ვერ მიგებს. რა? როგორც ჩანს, კაი, ეგ არ უნდა გეთქვა, ეგ არ უნდა გეთქვა. 7 4. რატო? ეხა ეხა მოიგებ? ვითომ? შეიძლება. თუ არ შეიძლება. What the fuck? ამაში სადამ იხსედი? დიახაც. კარგი. ავიდი, yes, შევხვდი. წავედი მე. მართლა? არა. ნახო. მოკვდი, 7-5. ისევ შენ მოიგე? აუ ეს რა არის? ვაფშე არ ვიცი. აი ეს უკვე მიყვარს. მართლა არ ვიცი. რა ბიჭო რა არის ესა? ანუ შენ მოხვდი? აი მე. ლოლ. აი ბიჭო რა არის? რა სისულელეა? კარგი. აი რა! რა გინდა? ეს რა არის ბიჭო? მაგარი ადვილია. წააგე. კაი, 7-6. ეგ არ უნდა გეთქვა. რომელიღაც მაპები არ ვიცი მე და ვაგებ ხოლმე, მაგრამ არა უშავ რა. კარგი, არა. შენი რა გინდა? 7-7. 7 7 არის, ეხა წავედი მე პირველი. მოვგაზე, ეს რა არის? აუ, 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 მიდი! აი, ეს ცოტა გვიჭირს ხოლმე მე და ლუკას. კი. მართალი ხარ? სამაგიეროდ სად გამისროლა 8-7? მე ვიგებ. ვაგებ. ეხა აი არ ვიცი სად წავიდე. მოდი, სადაც წავალ, წავალ რა. კიდია. მე ზევიდან გირჩევდი, იმიტომ რომ ლაზერები აქვს ზევიდან. აი მე ბიჭო, სად ჩამithრია. კარგად. 9-7-ს ვიგებ. აი, ბოდიშით. არა უშავ რა. მჰმ. ო არა. ბიჭო, ვექტორია თუ რა არის ესა? რა გინდა ბიჭო შენ? წავედი. What the fuck რა კი? ო, დაინახე? What the fuck is this? კაი რა, ერთ წამით არა უშავს კი არა, ქერი შეჩემა. აჰა, ესე ავწიოთ. ფანჯარა ჩამომეწია, მაგრამ არა უშავ რა. აუ, ბიჭო. იმენა blocked out-ი. გაგიხსენი. ესე იგი, ეს თამაში არის საიტ, ანუ ერთ საიტია ყრვა, ალბათ იცით ყველამ და ჯანდაბა. კაი, 11-7. რა არის? რა? ა. მოგიგე? აჰა. რესუბე. მე მოვიგე. თუ რა არის? რესუბე? Red wins აწერია. აი, menu. Levels 1 და 20. წავიდათ ახ. აი. ჯერჯერობით არ დავამთავრებთ ვიდეოს, კიდევ ერთხელ ვითამაშებთ ამას. წავედით. ბიჭო, ვაიმე! რა არის ეს? ახლიდან დავიწყოთ. ანუ უნდა შევხვდეთ რა. არა, არ უნდა შევხვდეთ, არ დააჭირო, არ შეეხო. რა არ უნდა შეეხო, ბიჭო? უნდა შეეხო. არ უნდა შეეხო მაგას. კი. აი. მე წავედი, აბა შენ იცი. შენც. ბიჭო! რა გამიჩალიჩა ამ დამპალმა და შენ თვითონ თქვი მე წავედიო, შენ იციო და. წავედი. ვაიმე ეს. ლოლ! რა გინდა ჩემგან? მიდი! შენ არაფერი არ მინდა, წავაგე. შენ წავედი, სამით დროს აგებ. Next. ეხა რო მოგიქაჩო? როგორ? ჭრელად და ლამაზად. პოკა. სად მოასწრო? როგორ მოასწარი? 3 და 1-ია მაინც. არა. რა? ეს რა იყო? ნახე სად გადარჩი. აქ შეიძლება წავაგოთ. წავაგოთ ორივემ თუ? წავაგო. არ შეწავგო. ხა ბურთი მოგვდევს. აა ვიცი! იეს! გადავრჩი. უნდა მივუსწროთ თორე ჩაგვაწყნიპავს ადგილზე. Yes. Safe და safe. Safe და safe. კაი, 4-1-ია. გავიარეთ აქედან. დროზე წავედი. დროზე. დროზე. კიდე დაგავიწყდა. კაი რა. ო, კარგი. შეხდი! შენ რა იცი, იქნება და ეხა მე მომხვდეს ეგ ბურთი თუ რაც არა. არა მგონია. შენ კარგად თამაშობ. ო! სად შევასწარი? სად შეასწრო? მოგების უფლებას არ მოგცემ. შენ რას ამბობ რა? ან შენ მოგასწრებ ან What the fuck? გააღე დროს. აქ შეიძლება შენ მოიგო. რაღაც არ მგონია. რა არ გონია? ო, არ მგონია. მე მგონია. წავედი. ნახვამდის. ხო გითხარი? ოთხი დორი, next. იმიტომ რომ აქ ვერ ვგებ მიჭირს ხოლმე. მაგრამ აქ შეიძლება მოგიგო. არა მგონია. წავედი, წავედი. ოიე! სად დაგაბრტყელა? მოკლე. მაინც ვერ დამეწევა. ხო გითხარი, ეხა რომ ამოიგაგეჩო თქო? წარმოიდგინე ეხა. ეხა რომ გაგის დამისწრო? შეიძლება მოგიგო. არა, რა თქმა უნდა. ბიჭო, ეს კი არ მეგონა. კარგი ხო? ხო გითხარი. წავედით. წავედი. აუ მეზიზღება ესეთი რაღაც რო არის, ჯოხი რო ტრიალებს. ხო მეც. იმიტომ რომ ვერასოდეს ვერ გავდივარ. მე. ხოლმე აჰა, გავედი. მეც. შენ როცა გადიხარ მაშინ მეც გავდივარ რა. რა მაგარია. ბიჭო, ჯობია იმას არ დააჭირო. რატო? დავაჭირო? არა. ნუ დავაჭიროთ. Yes. აა, მოასწრო. ისეც მოასწრებდი. წავედით. ბიჭო, კაი რა. ისევ მე მოვიგე. კაროჩე, ეს თამაში არა მაქვს დამოყანებული მაგრად. იმიტომ რომ მაგრა მეზიზღება ეს თამაში. და რა ვიცი, ძალიან იშვიათად თუ ვთამაშობ ხოლმე და ეხლა პროსტა ვიდეოს რო ვიღებ, მაგიტო ვთამაშობ თორე. ნუ ეს ჩემი იდეა და ჩემი ის არ იყო რა. ამის თამაში. ორივე ერთად. ორივე ერთად გავიჭედეთ. კარგი, წავედით ახლა თავიდან. თავიდან არა, რესტარტით. წავედი მე. არ გირჩევდი მაგით. რატო? აუ რა მაგარი მოვატყუე. აუ, კაი რა. რა გინდა? წავედი. მეც. მაგრამ მე ვერ ე, რა უნდა? Red wins, bitch. ეგრე. როგორც შენ იქეთ ტურში. აი ეხა აქ მოვიგებ. წეღანაც ხომ მოგიგე? შენი. ეს შენ არ იცი, დამღამებული არ გაქვს ვაფშე. ხო, არა მაქვს. და არ იცი ეს. ბიჭო, კაი რა. აა. რა გინდა? წამოვიდე. შენ როცა კაი, ბიჭო, არ მოვკლა. არ ჩამტოო აქ მარტო. შენი. აიმე, კარგი რა. 7-4-ს ვიგებ. წავედი. აუ, რა ვექტორია მართლა. წავედი. შენი კიდევ მომასწრო. ეს ძალიან მიყვარს ეს ტური. ძალიან შესაყვარებელი ტურია ისე ხო იცი? არა, ეხლა აბა რა არ ვქნათ? გეთანხმები. ისე არ მიყვარს. არა, ოიმე. აუ ეხა. ვაიმე! კიდევ კაი ავხტი. რა გიხარია რომ 5-5-ს ვიგებ? მე უნდა გავწიო. მე! კადი. რედო. რედო. Fuck. არ დამტოვო შიჩიმა. ბიჭო, არ დააჭირო. არ დააჭირო. რატო დააჭირე? რა გინდა? კაი, 9-5. ო, ეს მომწონს, აქ სულ მე ვიგებ. ეხა შეიძლება მე მაინც მოიგო. დიდი ალბათობით არა. ვიცი რომ წავაგებ აზრი. წავედით. წავიდა ზე ლუკას გეიმინგი. ჯანდაბა. What the fuck? ო, სად დავეწიე? მეტი. ო, ეს რა იყო? ეს რა იყო? თაკო, მე აქ ცხედოდეს ესე რო გიქაჩავ, იმენა ამოგიქაჩე, ესაც ქვია. ეხა რო ხო თქვი. რა იყო ეს? ეს რა იყო? კი ვერ მივხვდი. თამაშმა დაასრულა ჩემი წინ. აუ. დამელოდე ჩემი კაი. უნდა გადამეგდე რა. მიდი! გინდა? კიბეებია თუ რა ქენი? ვაი, მე არა და ვაგებდი იქ იცი. არა, არა. შენი მოგიგე ისევ. კარგით, ნუ თუ გეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დასაბსკრაიბეთ, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და რავი, ამით დავამთავრებთ ვიდეოს ჩვენ. და ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.